Check it, yo, მიიღე სოციუმო შენ ეს ქდემა, ეთერშია შენი აზზე მოსვლის გადაცემა. დავნახოთ შედეგი ამის მერე ისევ რა დარჩება, ვის გარიყავს დინება და ნაპირზე ვინ გადარჩება. ვნახოთ ვინ დაჯდება სახლში და ვინ ფულებს გადათვლის. თუ აქ ვდგევარ და მისმენ მადლობაზე გეტყვი რომ არაფრის. ზიხარ პერიფერიებში, მაგრამ სურვილი გაქვს ცენტრის მზის. ჩვენ გვინდა დავკაიფოთ, შენ კი ვერ იტან კანაბისს. შენი სწავლე და წამიგვანე პრემიერს არ დარჩი აუნჩი. ჩვენ გვყავს ჩვენი პრემიერი და ისიც უკრავს ანდერგრაუნდში. შენ სწავლობ კანონებს და გინდა რომ იყო პირველი, მე ვარ მონადირე, შენ კი ისევ გადამფრენი ფრინველი. მისმენ და ეს ტრეკი გაგაცინებს ან საერთოდ დაგაფიქრებს ხელოვნებას კიბის ქვეშ კლავ თან უყურებ ბანძ ფილმებს. შენ გოგოსთან ერთად დღის ბოლოს ჟარდენის კაფეში, ეგეც ჩემი გეტოა და გესალმები გაწყობილ ცივ კაფელში. თვალებში შემომხედე რას გრძნობ ამ საერთო სურათში, როცა შენ ჭაჭით გადიხარ, მე მოვდივარ ბარბიტურატში. ეხლა დგეხარ და გესმის ნამდვილი ჰიპ-ჰოპისა და ბაზოდან, რაც შეეხება ინტელექტს ხვდები რომ გიყურებ ზემოდან, ქვემოდან ხარ ორივე ვართ სხვადასხვა სფეროდან. შენ გჯეროდა რომ მთავარია იყო ნამდვილი პეროდან, რაღაც ბანძი ფრაზები მესმის მე შენი პირიდან, გამატარე პროტესტი მოვდივარ მტკვრის მარჯვენა ნაპირიდან ბოზო. უმეტესობას ფულის ფულიც არ აქვს, აქ სწავლის კი არა, ეკონომიის მიზნით გაჩერებამდე მან ფეხითი არა. აიღებ დიპლომს, ელოდები რომ დაგიფასებს ჩემ ქვეყანა, ამას სავარაუდოდ შვილი გკითხავს. მამა რატომ ტოვებ ქვეყანას? ან მოგიკითხავს გაუმართავი ლექსიკით პატარა სკაიფში, სადმე მშენებლობაზე თურქეთში ჰაშიში დგას სულ სკაიფში. ამ დროს კი შენი კურსელი მიირთმევს რეგალს ან ჩივას, 800 ლარი აკლდება ეფლის პროდუქტზე, მამას წერს საჩივარს. ის კარგი შვილია, დედის გულისაა ვარდი. მამამისს მინდა ვკითხო, დედამისს რატომ ტყნავდი? ხომ ხედავ შედეგს, ისიც მომავალში შენნაირად შედებს, სხვამ რა ქნას მერე ამდენს რა გააჩერებს? კლონები ერთმანეთის კოპიები ასლი არ გააჩნიათ საკუთარი აზრი, სამაგიეროდ აქვთ გრძელი ენა და სიტყვები ბასრი. ეხავს ასეთებს ყველაფერი რომ გაზდი, ეს მაშინ როცა შენ შრომობ და თან არ ზოგავ თავს. სისტემა ოფისში გღუნავს, გჩაგრავს, გტეხავს და გკლავს. სამსახური ხომ გჭირდება, შენ ზიხარ ერიღებ ხმას, მერე ვინ დაგიფაროს სწავლისთვის აღებულ ვალს. მე რას გეტყვი ახალს, თვითონ ვარ ოფისის ჭია, მაგრამ საკუთარი აზრი მე ყოველთვის გამაჩნია. სისტემას ვებრძვი მიუხედავად მთავრობის, პატივს ვცემ მას, ვინც გაჭირვებიდან თავისით ამოდის. შენ უსმენ ბარი ვაიტს, მე ბარი ვაიტს ვსემხლავ, მე ჰიპ-ჰოპის ისტორიას სუნთქავ, შენ ამბობ რომ ვრებავ. შენთვის უცნობია ჯერ ჩემი მანერა, რადგან ალბათ ყველა შეამჩნევდით არ ვარ ლექსენი არც ბერა. მე მჯერა რომ ჩემი დონე ბევრად მაღლა დგას და თუ ჯიპში არ ჩაუდგები შენც გაქნევინებს თავს. ალბათ მთავარი სასურველი სასიძო და კონტაქტებია, ამას ხომ მთელი ცხოვრება ჩაჩიჩინებს მამიკო და ბებია. შენ წლებია უსმენ და ჯერ კიდევ არა მოგბეზებია რომ გააკეთო ისე როგორც მამას უნდა. გადახედე მამის ზარსულს როგორ მოგიბრუნდა. გასაგებია რომ ტალახი არა, მაგრამ გუნდა მაინც შესროლე და თუ ფიქრობ რომ მე შენი შემშურდა, ეს ისეთივე მართალია როგორც ტაქსის არ აქვს ცურდა რა. და როცა ყველასთვის კარგი მსურდა, ამის შედეგია რომ იმედები ხშირად გამიცრუდა. მე ჩემი თავი ჰიპ-ჰოპს მიუძღვენი არ მაფინანსებს მერია, რადგან ჩემ დიპლომში დღემდე ინჟინერი წერია. რატომ? იმიტომ რომ ვერ ავიწყე კარიერა, რადგან ვერ შევძელი გადამევლო ვინც დამიდგა ბარიერად. ჩემში ხომ პიროვნებაა და არა რობოტი და თუ არ მეტყვით მტვანის გეტყვით სიხარულით მორბოდი. მე თქვენთან შესახვედრად და ბედად თან გამომყვა მიკროფონი და კამერა. თუ ჩამთვლით ლუზერად ან ლამერად არა უშავს, მე ხომ არც ისეთი კეთილი ვარ რომ უთანაცვლო მუშას პრეზიდენტი რომ ვერ გახდა. მეტის მეტი ნუ მოგივაო მეძახ და ამ გადაცემის პროდიუსერი და თუ აქ გავჩერდე სანამ როლებში შევიჭერი და გავჯედე..